როგორც ვარაუდობენ, კახოვკის ჰიდროელექტროსადგურის კაშხლის განადგურებამ 1,2 მილიარდი ევროს ზარალი გამოიწვია. Თანხა დიდია, თუმცა ადგილობრივებისთვის, რომლებიც ხერსონის რეგიონის დატბორილ ადგილებში ცხოვრობენ, ყოველდღიური ყოფა კიდევ უფრო გართულდა. Წყლის დონე შემცირდა, თუმცა ახლა დახმარება და დასუფთავებაა საჭირო, რაც არც ისე ახლო მომავლის პერსპექტივაა. Мы сейчас еще в состоянии ходить. Ахла сиярули шегуздия, ყოველ გვარი გაზვიადების გარეშე ვამბობ. Აქ ერთი ფენა ტალახი იყო. Რა მექნა, ჩემი პენსიით ბინა ვიქირავე ერთი სართულით თავზე. Я из своей великой пенсии. Ოხალისეები მთელი ქვეყნიდან ეხმარებიან ადამიანებს, რომლებიც დატბორილ დასახლებებში ცხოვრობენ. Мат მოაქვთ ჰუმანიტარული დახმარება, ტანსაცმელი, ჰიგიენური და სარეცხვი საშუალებები. Ამავდროულად გრძელდება იმ ადამიანების ევაკუაცია, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ამ ადგილებში ნორმალური ცხოვრება ჯერ ვერ დაბრუნდება. Უკრაინელ ფერმერებს კი კაშხლის განადგურებამ დამატებითი საფრთხე შეუქმნა. Ადიდებულმა წყალმა ნაღმები მინდვრებში მიმოფანტა. Акамде фермерები ახრეხებდნენ თავიანთი მიწების ნაწილის ნაღმებისგან გაწმენდას. Ახლა კი ისეთ ადგილებში, სადაც კვლავ გაჩნდა ნაღმები, ფერმერები მცენარეების მოსავლელად დრონებს იყენებენ. Აქ იმ სიმაღლეს არეველა ბალახია, რომ შეუძლებელია ყველა ნაღმის დანახვა. Ეს მინდორი 2 კილომეტრის მანძილზე სრულად დანაღმული იყო. ფერმერებს ახლა კიდევ ერთი პრობლემა აქვთ. არ იციან, როგორ უნდა მორწყან ნათესი. Кахоукис кашхлис гараше ахла сарцқави системები და არხები მთლიანად დამშრალია. Ერთ-ერთი ფერმერის თქმით, 10 წელი მაინც დაშჭირდება, სანამ ყველაფერი აღდგება და ხელახლა შეივსება ეს მნიშვნელოვანი რეზერვუარი.